თქვენ იცით რომ თავის ვიზიტის მესამე დღე ირაკლი ღარიბაშვილმა სწორედ ევროპარლამენტარებთან შეხვედრას დაუთმო. მას პირისპირ შეხვედრა ჰქონდა პარლამენტის პრეზიდენტთან დავით სისოლისთან და ამის შემდეგ საკმაოდ საინტერესო ფაქტი მოხდა. დავით სასოლიმ დაიბარა შეხვედრაზე ის ევროდეპუტატები, რომლებიც მუშაობენ საქართველოს საკითხებზე. ამ შეხვედრაზე ასევე იმყოფებოდა კარლ ჰარცელი, რომელმაც ევროპარლამენტის პრეზიდენტს და ევროდეპუტატებს გააცნო სიტუაცია საქართველოში და როგორც დეპუტატები ამბობენ, სწორედ ამის შემდეგ ევროპარლამენტის პრეზიდენტი გამოვიდა ინიციატივით შეიქმნას ერთგვარი არაფორმალური საკონტაქტო ჯგუფი. ამ ჯგუფში შევა პირველადი ინფორმაციით 5 ევროდეპუტატი, რომელიც საქართველოს საკითხებზე მუშაობენ. ეს არის ანდრიუს კუბილიუსი, ასევე პეტრას ავსტრევიჩუსი, მარინა კალიურანდი, სვენ მიქსერი და მიხაელ გალერი. სწორედ მათი შეხვედრა იყო ირაკლი ღარიბაშვილისა და სასოლის შეხვედრის შემდეგ და პირველი კომენტარები ანდრიუს კუბილიუსმა და პეტრას ავსტრევიჩუსმა ფორმულანიუსთან გააკეთეს და თქვენს თუ რა მიზნით იქნება ეს ჯგუფი და რას შეიძლება ველოდოთ და როგორი ჩართულობა შესაძლოა ჰქონდეთ ევროდეპუტატებსაც იმაში, რომ კრიზისი საქართველოში გადაილახოს. ევროპარლამენტის პრეზიდენტმა ბატონმა სასოლი მოგვიწვია ევროკავშირის ელჩკარ ჰარცელთან ერთად. გავცვალეთ მოსაზრებები, თუ როგორ ვითარდება მოვლენები. ძალიან გვინდა, რომ შარლ მიშელის მისია, რომლის მიზანიც კრიზისის გადაჭრა, წარმატებული იყოს. მაგრამ ხარი რომ დაუჭიროთ შარლ მიშელის მცდელობას, პრეზიდენტმა სასოლიმ შემოგთავაზა შექმნათ ეგრეთ წოდებული არაფორმალური საკონტაქტო ჯგუფი ევროპარლამენტის სხვადასხვა პოლიტიკური პარტიისა და სხვადასხვა დელეგაციის წარმომადგენლებისგან, იმისთვის რომ ხელი შეუწყოთ ამ კრიზისის გადაჭრას. We are very much concerned. იცით რომ ძალიან შეშფოთებულები ვართ საქართველოში არსებული სიტუაციით. დრო ძალიან ძვირფასია. ვერ დავხარჯავთ ძალიან დიდ დროს უბრალოდ მოლაპარაკებებზე შედეგის გარეშე. ეს ყველა მხარის ინტერესია. უპირველესად კი საქართველოსთვის, ქვეყნის დემოკრატიული სტაბილურობისთვის და პოზიციასა და ოპოზიციას შორის შეთანხმებისთვის. ეს იქნება არაფორმალური ჯგუფი, რომელიც ისაუბრებს ყველა მხარესთან საქართველოში, რადგან ყველა თანაბრად უნდა იყოს ჩართული და გაინაწილოს პასუხისმგებლობა. ნახოთ შემდეგ რა მოხდება. ევროპული კულტურა დიალოგს ეფუძნება. ამ ჯგუფსა და ჩვენს კონტაქტებს გამოვიყენოთ, რომ მხარეებმა გააცნობიერონ შეთანხმების რაც შეიძლება სწრაფად მიღწევის მნიშვნელობა. განცხადებები იმაზე, რომ ნატო არის შეშფოთებული საქართველოში არსებული მწვავე პოლიტიკური კრიზისით, გააკეთა ალიანსის გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა ირაკლი ღარიბაშვილთან შეხვედრის შემდეგ გამართულ ბრიფინგზე, ხოლო რაც შეეხება საქართველოს პრემიერ-მინისტრს, სვათაშორის როგორც გუში ევროპული საბჭოში გამართულ ბრიფინგზე, დღესაც ნატოში მას თავის გამოსვლაში არაფერი უთქვამს ამ მწვავე პოლიტიკურ კრიზისზე და განცხადებები ზოგადად გააკეთა საქართველოს და ალიანსის ურთიერთობებზე და იმაზე, რომ საქართველოს რა თქმა უნდა აქვს სურვილი, რომ რაც შეიძლება მალე გახდეს ალიანსის სრულფასოვანი წევრი. საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური მოვლენები შემაშფოთებელია. ნატო საქართველოსგან დემოკრატიული სტანდარტების დაცვას მოელის, რომელთა ჩამოყალიბებაზე ბევრი იმუშავა უკანასკნელი წლების განმავლობაში. მათ შორისაა პოლიტიკური უთანხმოების დიალოგის გზით მოგვარება და უთანხმოების გამომწვევ რიტორიკასა და ქმედებებზე უარის თქმა. ნატო მხარს უჭერს ევროკავშირის ძალისხმევას მედიაციასთან დაკავშირებით. ბატონო პრემიერ-მინისტრო, მოგიწოდებთ იმუშაოთ ოპოზიციასთან, რათა იპოვოთ საერთო ენა თანამშრომლობისა და გამოსავლის საპოვნელად. ნატო არის ალიანსი, რომელიც დაფუძნებულია ძირითად ღირებულებებზე, კანონის უზენაესობაზე, დემოკრატიასა და ინდივიდუალურ თავისუფლებაზე. რა თქმა უნდა, ეს ღირებულებები ყველა პარტნიორისთვის მნიშვნელოვანია. სწორედ ესაა მიზეზი, რის გამოც მივესალმებით საქართველოს ძალისხმევას და პროგრესს, როდესაც საქმე ეხება დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებას, რეფორმების შესრულებას და სხვადასხვა ინსტიტუციის, მათ შორის თავდაცვისა და უსაფრთხოების სექტორის გაძლიერებას. ესაა პარტნიორების შეშფოთების მიზეზიც, როდესაც საქართველოში მიმდინარე მოვლენებს ხედავენ, მათ შორის მთავარი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარის დაკავებას. ასე რომ, ის რისი ნახვაც ჩვენ გსურს, არის ამ დაპირისპირების, სირთულეების გადაჭრა, შემდეგ კი იმ გზის პოვნა, რომლის მეშვეობითაც საქართველო გააგრძელებს რეფორმებს. დემოკრატიის ცენტრში კი იქნება პარლამენტი, რომელიც კარგად მუშაობს. ნატოში გაწევრიანება საქართველოს საგარეო უსაფრთხოების პრიორიტეტია, იმდენად მნიშვნელოვანი, რომ ჩვენს კონსტიტუციაშია ასახული. ნატოში ჩვენი სწრაფვა ქართველი ხალხის აბსოლუტური უმრავლესობის სურვილს ეფუძნება.
გადაწყვეტა, რომლებიც ამიზას უჭერენ მხარს. ეს ფართო კონსენსუსის საკითხიცაა ყველა მსხვილ პოლიტიკური პარტიას შორის. საქართველოს აქვს ყველა პრაქტიკული ინსტრუმენტი ალიანსის წევრობისთვის მოსამზადებლად. ჩვენ ვართ ერთ-ერთი ყველაზე ახლოს და საიმედო პარტნიორი ალიანსისთვის. კოლექტიური თავდაცვის თვითის გაზიარების შესაძლებლობა საქართველოს ნატოს ხელმძღვანელობით მიმდინარე ოპერაციებშიც დაადასტურა. Маша сером შევაჯამოთ პრემიერ-მინისტრის ვიზიტი და ის მოვლენები რაც მოხდა. ირაკლი ღარიბაშვილი ორი დღის განმავლობაში ორჯერ შეხვდა ევროპული საბჭოს პრეზიდენტ შარლ მიშელს, გარდა ამისა ევროკომისრებმა ძალიან კაფიო გზავნილები გააკეთეს, რომ შეთანხმებას და კონსენსუს ალტერნატივა არ აქვს და დღეს ასევე გახდა ცნობილი, რომ ევროპარლამენტში შეიქმნება არაფორმალური საკონტაქტო ჯგუფი და საინტერესოა თუ რა კომუნიკაცია ექნებათ მათ ქართულ კოლეგებთან, როგორ ვითარდება მოვლენები, ამას უკვე რა თქმა უნდა ახლო მომავალში შევიტყობთ. საზოგადოების დიდ ნაწილს მოლოდინი ჰქონდა, რომ პრემიერის ვიზიტი პოლიტიკური ვითარების განმოხდვის მთავარი გასაღები იქნებოდა, თუმცა ეს ასე არ აღმოჩნდა. ირაკლი კობახიძემ ევროკავშირის წარმომადგენლობის ოფისიდან ოპოზიციას კრიმინალები, ხოლო ევროპის პოლიტიკური დედაქალაქიდან ოპონენტებს ღარიბაშვილმა დესტრუქციული უწოდა. პოლიტიკური პარტიებმა უნდა გამონახონ საერთო ენა და პოლიტიკური ცხოვრება ჩვენ ყველამ ერთად უნდა გავაგრძელოს საქართველოს პარლამენტში. აი ეს არის ყველას პოზიცია. მე ყველაში გულისხმობ ყველას აბსოლუტურად, არავის არ დაუფიქსირებია განსხვავებული პოზიცია. როდესაც ოპოზიციური პარტიები გაყალბებულ საპარლამენტო არჩევნებზე საუბრობენ, პრემიერი ბრიუსელში ეუთოს სადამკვირვებლო მისიის დასკვნას იშველიებს. ამბობს, რომ რიგარეში არჩევნები არ ჩატარდება და ოპოზიციამ 2024 წლისთვის უნდა მოემზადოს. ვიდოვებ იმედსი, რომ ოპოზიციის კონსტრუქციული ნაწილი, მე რა თქმა უნდა არ გულისხმობ სააკაშვილს და მის რადიკალურ ზრახებს და იდეებს, მე მჯერა იმ კონსტრუქციული სახელმწიფოებრივ მოაზროვნე ოპოზიციონერების, რომლებიც გადაწყვეტენ, მიიღებენ გაბედულებას და შეუერთებიან პარლამენტს. საქართველოს ჩიხიდან გამოსვლის გზებზე ორ ქვეყანაში მსჯელობენ. თბილისი და ბრიუსელი ბოლო დღეებია მოვლენების მთავარი ეპიცენტრია. მიუხედავად ღარიბაშვილის ხისტი და რადიკალური ტონისა, საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე ევროპარლამენტში მიიჩნევს, რომ ორივე მხარე კომპრომისზე უნდა წავიდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში მოლაპარაკებებს აზრი არ აქვს. დემოკრატია საბოლოოდ კომპრომისის მიღწევა. ახლა ყველამ უნდა გაინაწილოს პასუხისმგებლობა. მე ყოფილვარ ოპოზიციაშიც და ხელისუფლებაშიც. ორივენაირი გამოცდილება მაქვს და ეს დემოკრატიაში აბსოლუტურად ნორმალურია. საჭიროა ხელისუფლებაც და ძლიერი ოპოზიციაც, რომ აკონტროლოს ხელისუფლება. მე ძალიან ხშირად არ ვეთანხმები ჩემი ოპონენტების პოლიტიკურ მოსაზრებებს, მაგრამ ყოველთვის ყველაფერს გავაკეთებ მათი უფლებების დასაცავად. როდესაც ხელისუფლებაში ვიყავი და ოპოზიცია მაკრიტიკებდა, რა თქმა უნდა არ ვიყავი ამით ბედნიერი, მაგრამ ყოველთვის ვიცოდი, რომ ეს არა მარტო მათი უფლება, არამედ ვალდებულებაც იყო. კონსენსუსის მიღწევის პროცესში საქართველო რომ მარტო არა, ეს დღეს ევროპელმა პარტნიორებმა კიდევ ერთხელ შეგვახსენეს. თქვენს რომ კრიზისის განმუხტვისთვის ევროკავშირიდან სპეციალური წარმომადგენლის ჩართვა შესაძლებლობების ფანჯარაა და ის მხარეებმა ხელიდან არ უნდა გაუშვან. ყველა მხარე, მართველი პარტიაც და ოპოზიციაც, მზად უნდა იყოს ნაბიჯის უკან გადასადგმელად იმისთვის, რომ კომპრომისს მიაღწიონ. რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში ეს გავლენას მოახდენს არამხოლოდ შიდა რეფორმებზე, არამედ ქვეყნის სტრატეგიულ მისწრაფებებზეც. თუმცა ოპოზიციამაც თავი უნდა შეიკავოს არასაჭირო პროვოკაციებისგან. საქართველოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით განსხვავებული ხედვები აქვთ ევროპარლამენტში. ნაწილი მათგანი მიიჩნევს, რომ ოპოზიციამ ხალხის ძნებას პატივი უნდა სცეს პარლამენტში შევიდეს, თუმცა თანხმდებიან, რომ ყველაზე მეტი პასუხისგებლობა ახლა ქართულ ოცნებას ეკისრება. ჩემი რჩევაა, მიიღონ შესაძლოა არც ისე პოპულარული პოლიტიკური გადაწყვეტილებები უფრო სამომავლო ინტერესებისა და პერსპექტივებისთვის. მე მჯერა მოლაპარაკებების, ერთმანეთის მოსმენისა და კომპრომისის მიღწევის. არ მინდა კონკრეტულ თარიღებზე საუბარი, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს პროცესი გავლენას იქონიებს საქართველოსა და ევროკავშირის მომავალ ურთიერთობაზე. ევროპარლამენტარები დაპირისპირებულ მხარეებს მოუწოდებენ, რომ ქართველი ხალხის ინტერესები პოლიტიკურ ინტერესებზე მაღლა დააყენონ. ახლა ყოველას ყურადღება თბილისში, ევროკავშირის ოფისისკენაა მიპყრობილი. კონსულტაციების შედეგებს საერთაშორისო პარტნიორები აკვირდებიან და ცალსახად მიანიშნებენ, რომ მოლაპარეკებების ჩაშლა მხოლოდ ოკუპანტი ქვეყნის ინტერესებშია და რუსეთი ამ ყველაფერს სათავისოდ გამოიყენებს.